მოქალაქეების წარმომადგენელი. გამარჯობა ლევან, მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. აი, პირველ რიგში სწორედ იმ კითხვაზე მინდა პასუხი თქვენგან, რაც პრაქტიკულად ეს შესავალში დავსვი, ჩაიშალა თუ არა მოლაპარაკებები. არა, მოლაპარაკებები არ ჩაშლილა, მოლაპარაკები გრძელდება და ჩემი ინფორმაციით იქით აკვირაში იქნება შეხვედრა ელჩებთან, მოლაპარაკები გრძელდება. რა ფორმატით გრძელდება ამ მოლაპარაკებების მიზანი იყო კონკრეტული შედეგი ოპოზიციისთვის და შესაბამისად პარლამენტში შესვლა არ შესვლა. როგორც კი პარლამენტი იკრიბება ეს საკითხები დღესდღეობით ავტომატურად წესით წინას არის ინფორმაციით, როგორიც იყო ამ მოლაპარაკების ფორმატი, სხვა რაღაცნაირად სივრცეში გადადის. არა, ასე ნამდვილად არ არის, ის რომ პირველ სხდომაზე არ იქნება ოპოზიცია, ეს მოსალოდნელიც იყო. და მოლაპარაკებებთან ამ პირველ სხდომაზე მისვლა არ შესვლას კავშირი არ ქონია. მოლაპარაკებები საბოლოო ჯამში თუ დასრულდება შედეგიანად და შევთანხმდებით ოპოზიცია და ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ამ მოლაპარაკებების შესრულების და ხელმოწერის შემდეგ ოპოზიცია შევა პარლამენტში და თუ ეს მოლაპარაკებები შევა ჩიხში და ვერ დასრულდება, ამ შემთხვევაში იქნება ერთპარტიული პარლამენტი. ლევან, მოდით რომ არ დავაბნიოთ აუდიტორია, კარგად განვმარტოთ. ამ მოლაპარაკებების მთავარი სამიზნე, პირველი სხდომა, იქ შესვლა არ შესვლა, წარმოდგენა არ წარმოდგენის საკითხი უკვე მოხსნილია. ანუ ოპოზიცია, თქვენ ამბობთ, რომ დათმობაზე ამ თვალსაზრისით წავიდა სრული ოპოზიციური შემადგენლობა? ოპოზიცია პირველ სხდომაზე არ იქნება, რა თქმა უნდა. არა, აქ მხოლოდ არ ყოფნაზე არ იყო საუბარი. ჩვენ ვიცით, ჩვენ გვესმოდა, მართალია თქვენ ბევრ ამის აუდიტორიას არ ეუბნებით, არა ერთჯერადი დაპირების მიუხედავად სულ ამბობთ, რომ გეტყვით, მაგრამ არ ამბობთ. კი ბატონო, მაგრამ რაც ჩვენ ვიცოდით, იყო ის, რომ თქვენ არავინ პირველ სხდომაზე არათუ არ შეხვიდოდით, არამედ თუ კი არ მიიღებდით ამ 4 პუნქტიან პირობებზე პოზიტიურ პასუხს, თქვენ პირველივე დღეს იხსნიდით სადეპუტატო უფლებამოსილებას თქვენივე სურვილით. აი, აქ რა ცვლილებებია და თქვენ რა შეგძლიათ თქვა? დიახ, ნინო, პირველ რიგში განგიმარტავთ ერთ ამას და მაყურებელმა რომ იცოდეს. არასოდეს მოლაპარაკებებზე შეთანხმება არ ყოფილა მიბმული პირველ სხდომაზე. არასოდეს ეს საკითხი არ მდგარა ისე, რომ მოლაპარაკები აუცილებლად უნდა დასრულდეს პირველ სხდომამდე. და თუ მანამდე არ დასრულდება, მაშინ მოლაპარაკებს აზრი ეკარგება. მოხდა ისე, რომ ვერ დასრულდა პირველ სხდომამდე, გაგრძელდება მოლაპარაკებები და თუ დასრულდება შედეგიანად, დასრულდება. თუ ვერ დასრულდება, მაშინ ვერ დასრულდება და ამას სხდომების რიგითობასთან არანაირი კავშირი არ აქვს. თუმცა ჩვენ გვესმოდა, რომ პირველივე სხდომაზე ბერკეტს, რომელიც ოპოზიციას ჰქონდა ხელთ ბოიკოტის რეჟიმი და მთავარი საერთო შეთანხმების მთავარი სიძლიერე ოპოზიციურ ველზე ამოქმედდებოდა უკვე ოფიციალურად. აი, ამ თვალსაზრისით რატომ დადგა ეჭვის ქვეშ ეს გადაწყვეტილება? მე არ ვამბობ, რომ ან უნდა შეხვიდეთ, ან არ უნდა შეხვიდეთ, ჩემი კითხვა მას არ მოიცავს. რასულის ეჭვის ქვეშ რა დადგა? კითხვის არ ვერ. პირველივე დღეს დეპუტატის უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხი, ანუ ბოიკოტის ოფიციალურად გაუქმება სრული ოპოზიციური ველიდან. აი, საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ, როდის დადგა და რატო? მე არასოდეს არ მითქვავს, რომ პირველ სხდომაზე მივდივარ და იმას აქვს მანდატებს წავ. მე ყოველთვის ვამბობდი, რომ მოლაპარაკებების სანამ არის, სანამ მოლაპარაკებები მიმდინარეობს, მანამდე ესეთი რამის გაკეთებას ნამდვილად არ ვაპირებ. მაშინ რისთვის მივდივართ იმ საელჩოში და იმ მოლაპარაკების მაგიდასთან, ელჩებთან? მაშინ რა აზრი აქვს ამ ყველაფერს? ხვალ თუ უნდა წახვიდე და ყველაფერზე უარი თქვა და წინასწარ ჩიხში შეიყვანო მოლაპარაკებები, მაშინ რა აზრი აქვს ამ მოლაპარაკებებს? მაშინ ვთქვათ, რომ ეს ყველაფერი აქამდეც ფარსი იყო და მე ანუ ჩიხში შეიყვანო მოლაპარაკებები, ანუ თქვენ ამბობთ, რომ ოპოზიციურ მხარეს არის ამ შემთხვევაში ჩიხში შეყვანის პასუხისგებლობა? თუ კი ხვალ აღმოჩნდება, რომ ნაწილი უბრალოდ იტყვის, რომ ამ მოლაპარაკებს აზრი, მოლაპარაკებს აზრი არ აქვს. ვინ იძახის? ორი უმანდატო კანდიდატი, რომელსაც მთელი ოპოზიცია უნდა მიიყვანოს, ვისაც მანდატები აქვს და უარი ათქმევინოს მანდატზე, რა ახლა რაზე არის ლაპარაკი? ხო, თქვენ გავიგე რომ ორი დღე ამურვას აკრიალებს არის ხალხს, რომელსაც მანდატები არ აქვს, მოუწოდებს მთელ ოპოზიციას, ვისაც მანდატები აქვს, წადის და უარი. ეს გზავნილი თქვენგან და ალეკოსგან ძალიან გასაგები, ძალიან გასაგებია, ორი დღეა გვესმის, თუმცა მათ აქვს მანდატები პარტიული ფოთში და ზუგდიდში მათ ვერ მოიპოვეს მაჟორიტარული მანდატები, ეს ჩვენ ვიცით, მაგრამ მათ აქვს თქვენზე მეტი მანდატი, საკმარისი მანდატი, რომ პარტიულად იყვნენ წარმოდგენილები. მე მათ დამცველად ახლა არ გამოვიგები, იმიტომ რომ მე არც თქვენ თანამოაზრება შესაძლოა, არც მათ თანამოაზრება და რომც იყო ამას ეთერში ვერ გავამჟღავნებ, უბრალოდ მე მაინტერესებს ვინ არღვევს პირობას ოპოზიციურ ველზე, ველზე სადაც ერთადერთი კოზირი იყო ერთობა.
და როგორც კი ეს ერთობა იშლება, ანუ რა პირობას ოპოზიცია ხვალ არ იქნება წარმოდგენილი პარლამენტში, თქვათ, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის ლევან, ნახეთ, ჩვენ ძალიან კარგად გვესმის რომ ხვალ თუ კი არ გაფორმდება ბოიკოტის რეჟიმი, ეს უკვე ნიშნავს სახელისუფლებო ინტერესში ქცევას. შესაძლოა ეს ასე იყოს, ხო? ნინო, ნინო. დიახ. ბოდიში რა, არავისთვის პირობა არ მიმიცია მე, რომ ისა რა ქვია, სანამ შეთანხმების მაგიდაზე შედვართ, მანამდე წავალ და მანდატებს დავწავთ საჯაროდ. ასეთი პირობა არავის არ გაუცია. მაგრამ შეთანხმება ხომ უნდა მომხდარიყო? შეთანხმება გრძელდება პარლამენტის შეკრებამდე. ანუ ეს უსასრულო და ვერ მოხდა ეს პარლამენტის შეკრება. ოპოზიცია არის ჩანიშნული. უკაცრავად ნახეთ, თუ კი აღმოჩნდება რომ მთელი 4 წელი ოცნება გაგიწელავთ ამ მოლაპარაკებებს, თქვენ დეპუტატი იქნებით, ხელფასს მიიღებთ, ბოიკოტის რეჟიმში იქნებით? ესეთი თეორიული შესაძლებლობაც ხო არის? მე არ მივიღებ, ნინო. და პირველი ერთადერთი პარტია ვართ გიშთან ერთად, რომელმაც უარი თქვა დაფინანსებაზე სხვაგან სხვების განსხვავებით. ეგ რომ დომოდა ხელფასები და ფული. კი ბატონო, მაგრამ თქვენ ჩაიძლებით დეპუტატად, რაც ჭირდება ამ პარლამენტში ოპოზიციის არსებობის გაფორმებას, ანუ ოცნების ინტერესს. თქვენ ჩაიძლებით დეპუტატად, თქვენ ივლით მოლაპარაკებებზე უსასრულოდ და ნაკლებად. სად არის დედლაინი? დედლაინი სად არის და სად გადაწყვეტთ თქვენ, რომ მოლაპარაკებები არ არის აქტუალური? გრძელდება მოლაპარაკება. იმ კვირაში გვაქვს ამ მოლაპარაკებების მეხუთე თუ მეექვსე რაუნდი, რამდენიც არის. აი დღეს რატომ აღარ არის მაგალითად რაუნდი? ეს უკვე ნიშნავს, რომ ფასილიტატორების მხრიდანაც უკვე ძალიან სერიოზულ სკეფსისს აქვს საფუძველი. აი დღეს გადაიდო, არ ვიცი რა მიზეზი რა არის, ახლა მე არ ვიცი ამის მიზეზი, მაგრამ მოგწერეს რომ გადაიდო იქით კვირაში, ხო? კვირის დასაწყისში. მოგწერეს ფასილიტატორებმა. ასე გამოდის, ხო? დიახ, მათ ვინც არის შუამავალი, ვინც გვეკონტაქტება საერთოდ. ჩვენ მაგალითად მე როგორც ჟურნალისტი მქონდა განცდა, რომ პირველ სხდომამდე თქვენ იყენებდით ყველა საშუალებას იმისა რომ დათმობა მიიღოთ, ანუ პარლამენტის შეკრებამდე. მინდა რომ აყურებინა ისეთ. ანუ პარლამენტი ფორმდება პირველ სხდომაზე, ხო? პარლამენტის შეკრებაზე და პირველ სხდომაზე მიბმული არ ყოფილა ეს შეთანხმება. ეს შეთანხმება თუ გაფორმდება, კარგი, თამას გავარკვევ სხვა წარმომადგენელთან. მაშინ არასოდეს არ თქმულა, რომ თუ პირველ სხდომამდე ვერ შეთანხმდებით, მაშინ ყველაფერი სრულდება. ასეთი რამე არ თქმულა. არც შიგნით და არც გარეთ. და ეხლა დანარჩენი ეს მოლაპარაკები გრძელდება და როცა დასრულდება, იმის მერე ან შევა ოპოზიცია პარლამენტში, ან არ შევა.